Prezidenti Volodymyr Zelensky Rusetis cinsulis gamo mokavshireebs moutsodeb sheasrulo nagebuli valdebuleba da Ukrainas sabdzolo masala miatsodon. Აუცილებელია ჩვენმა პარტნიორებმა რეალურად შეასრულონ თავიანთი ვალდებულებები. ეს ეხება როგორც დახმარების პაკეტებს, ისე შეთანხმებებს. ამას ჩვენი თავდაცვისთვის პრინციპული მნიშვნელობა აქვს. რუსულმა ძალებმა ხერსონის რეგიონის 24 დასახლება დაბომბეს. დაიღუპა ერთი მოქალაქე, 16 კი დაიჭრა. უკრაინული ძალები იცავენ ლოგისტიკურ ცენტრს, ქალაქ პოკროვსკს, რუსი სამხედროებისგან, რომლებიც წინ მიიწევენ. Покровский сагебит, რომელიც უკრაინელთა ერთ-ერთი მთავარი თავდაცვითი დასაყრდენია, რუსეთი უფრო ახლოს იქნება თავის მიზანთან, დაიპყროს დონეცკის რეგიონი. Უკრაინის პრეზიდენტი ასევე იმედოვნებს, რომ დროულად აღასრულებენ გეგმას, რომელიც 50 მილიარდი დოლარის ღირებულების გაყინული რუსული აქტივების უკრაინისთვის სესხის სახით გადაცემას ითვალისწინებს. Მიმდინარე წელს ევროკავშირის 27 წევრი ქვეყანა შეთანხმდა რუსეთის ცენტრალური ბანკის აქტივებზე მიღებული პროცენტები უკრაინის მხარდასაჭერად გამოიყენონ.